კარგი მისასალმებელია ესეთი პროექტები, ტურნირები, ბუნებრივია ეს. მსგავსი საერთაშორისო ტურნირები პირველ რიგში ხელს უწყობს ჩვენ სპორტსმენებს დაუსტატებას. სწორედ ესეთი ტურნირები და ესეთი პროექტები შედეგია, რომ ჩვენ უკვე 22 წლამდე ყავს ევროპის ჩემპიონი და ვიცე-ჩემპიონი. კრივის აღორძინება დაიწყოთ ერთობლივად ფედერაციასთან ერთად, სახელმწიფოსთან და კერძო სექტორთან. ეს არის კარგი მაგალითი მსგავსი ტურნირები, თუ როგორ შეიძლება კერძო სექტორმა და ფედერაციამ და სახელმწიფომ ერთად იზრუნოს სპორტის განვითარებას. და მე მინდა ჩვენ სპორტსმენებს წარმატება უსურვო და დარწმუნებული ვარ, ეს ტურნირი ხელ შეუწყოს შემდგომ მათ წარმატებებს. წელიწადს უკვე მეორედ მივიღეთ ამ დონის საერთაშორისო ტურნირი ჭაბუკებს შორის, რომელიც ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა ჩვენი სპორტსმენებისთვის, იმიტომ რომ ისეთი სპორტსმენები, როგორებიც არიან უკრაინა, ყაზახეთი და ასე შემდეგ, უძლიერესი სპორტსმენები და მათთან ესეთი შეჯიბრებები აუცილებელია. რა შეეხება თვითონ ამ ტურნირის ორგანიზებას, მინდა მადლობა მოუხადო სპორტის სამინისტროს, კლუბ დეკადეს, რომ ესეთი კარგ შეჯიბრებას ორგანიზებას და ტრადიციული გახდა უკვე ეს ტურნირი და მომავალ წელს კიდე ფიქრობთ, რომ უფრო მეტი ქვეყანა მიიღეს მონაწილეობას.